ახლა კი უნდა წარმოგიდგენთ ჩვენი სტუმარი ქეთევა ნონიანი, ექიმი, რევმატოლოგი, მედიცინის დოქტორი გვეწვია სტუდიაში. მოგესალმებით ქეთევა. მადლობას მოგახსენეთ ჩვენთან მომწანებისთვის პირველ რიგში. ძალიან მნიშვნელოვანია, ალბათ ბევრი ადამიანი დაინტერესდება ამ საკითხით. ჩვენი მაყურებელი ძალიან გავრცელებულია რევმატული პრობლემები. ყოველთვის ექიმს როცა ვიწევთ საუბარს, ასე ვიწყებთ ხოლმე, რომ აი გახშირდა ეს დაავადება, ახალგაზრდავდა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაშიც არ არის ალბათ ეს თემა გამონაკლისი. მოდით დავიწყოთ ისეთი ყველაზე გავრცელებული პრობლემით, როგორიც არის ოსტეოართროზი. რას გულისხმობს ეს დაავადება და შემდგომ უკვე მკურნალობის გზებზეც ვისაუბრებთ. დიახ, მოგახსენებთ. ოსტეოართროზი წარმოადგენს სახსრის არაანთებით რევმატულ დაავადებას, რომელიც დაკავშირებულია ხრტილის დეგენერაციასთან და ხალხში ამ დაავადებას ეძახიან მარილების დაკრონებას. მოდით, არ არის სწორი, დავარღვიოთ ჩვენც ეს მითი და მე მოგიყვებით, თუ რა ხდება ოსტეოართროზის დროს. მოგეხსენებათ, სახსარი შედგება რამოდენიმე ძვლისაგან, რომელიც ფიქსირდება კუნთოვან იოგოვანი აპარატით და სახსარში შემავალი ძვლების ზედაპირები თავდება ხრტილოვანი ზედაპირით. აი ეს ნაზი ხრტილოვანი ნივთიერება არის ცილოვანი შენების და ზუსტად ამ ხრტილების დეგენერაცია, ანუ უხეშად რო ვთქვათ, ცვეთა წარმოადგენს ოსტეოართროზის განვითარების მექანიზმს. კერძოდ რა ხდება? გარკვეული მიზეზების და გამო აღნიშნული ხრტილის გაცვეთა ხდება არა სადად და ჰომოგენურად, არამედ ალაგ-ალაგ, რომელსაც განაპირობებს მიკროტრავმების ალბათობა და მოგახსენებთ, რას ნიშნავს ეს მიკროტრავმები და გაცვეთილი ხრტილის ადგილს იკავებს ხრტილის ქვედა მდებარე ძვლოვანი ქსოვილი, რომელიც ამოავსებს აღნიშნულ დეფექტს, არა ისე სადად, როგორც იგი შეიქმნა ანატომიურად, არამედ უხეშად, ჭარბი ქსოვილით. ჭარბი ქსოვილით, რომელიც ასევე წარმოქმნის წანაზარდს და აღნიშნული წანაზარდი გონიათ მარილოვანი წანაზარდი. როგორც ხედავთ, ეს არის ძვლოვანი წანაზარდი და ისეთივე ნატიური ძვალი, როგორიც სხვა ძვლებია, ამიტომ დავშლით მარილებს და ასე შემდეგ, არასწორია. როგორ შეიძლება მარილთან არანაირი კავშირი არ აქვს ძვლოვანი და ცილოვანი ნივთიერებების დეგენერაციასთან აგვაქვს საქმე. და შემდეგ ხდება სასახსრე ნაპრალის შედარებითი, რა თქმა უნდა, დავიწროება აღნიშნული დეგენერაციის შედეგად და ვითარდება ოსტეოართროზი. ოსტეოართროზი მუხლის სახსარში იწოდება გონართროზად, რომ უფრო შევეჩიოთ ამ ჩვენ ტერმინებს და არ ვისაუბროთ მარილებზე. მენჯბარძახში ქვია მას კოქსართროზი, ხერხემალში, რომელიც უამრავი სახსრებისაგან შედგება, ქვია სპონძილიოზი, თუ დისკებზეც გადადის დეგენერაცია, უკვე ოსტეოქონდროზი ცნობილი. თუ გინახავთ, უფრო ასაკოვან ადამიანებში ხელის მტევნის დისტალურ ფალანგებზე კვანძები, ეს არის ეგრეთ წოდებული, ასევე ძვლოვანი წანაზარდები და ბუშარის კვანძები, უფრო პროქსიმალურად გებერდენის კვანძები და ასე შემდეგ. ჩვენ ნებისმიერი სახსარში სახელწოდებები მაგას მაგას. ხო, არა, აქ ამას პირობითი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის, უბრალოდ დიახ. აი ქალბატონ ქეთევა, მაპატიეთ, მაგრამ ალბათ ყველა ჩვენგან შეგვინიშნავს, აი განსაკუთრებით მოხუცებში ტერფებზე, ანუ ფეხებზე აქვთ ხოლმე, აი გვერდზე გამონ და ამას ეძახიან, რომ მარილები მაქვს და ფეხსაც მარილები შეაცვლის. არა, პოდაგრასაც ეძახიან, პოდაგრები მაქვს ფეხებზე, ამბობენ და მინდა გითხრათ, აი რატომ მაინც და მაინც არანაირი პოდაგრები არ არსებობს ამ სიტუაციაში? ისე არსებობს პოდაგრული ართრიტი, რომელიც ძირითადად მამაკაცების დაავადება, ასევე ნივთიერებათა ცვლის, მაგრამ ანთებითი და არანდებით. პოდაგრული ართრიტი, რომელიც საკმაოდ აგრესიული ართრიტია, რომელიც უკავშირდება ანთებით და ნივთიერებათა ცვლის მოშლას და სხვათაშორის საქართველოს ერთ-ერთი ენდემური ქვეყანაა, ღვინის მოყვარული და ცოტა ჭამის კულტი გვაქვს ჩვენ და მას ქართული სახელი აქვს, სხვათაშორის უძველესი ჰიპოკრატეს დროიდან ნიკრისის ქარი ქვია. მაგრამ ჩვენ ახლა ამ თემაზე არ ვსაუბრობთ, მაგრამ აი რომ მოდიან ქალბატონებს არ ემართებათ თითქმის პოდაგრა იშვიათად და რომ მე ექიმო, მე მაქვს პოდაგრები და ეს გახლავთ
ბრტყელი ტერფის თავისებურებიდან გამოვლენილი და ბრტყელი ტერფი გახლავთ გრძელი ოგოვანი აპარატის მქონე ადამიანების პრობლემა, როცა უნიკალური ჩვენი თაღი განივი და სიგრძივი არ არსებობს და ტერფი უშუალოდ მთლიანი ზედაპირიდან ნაწილობრივად ედება საყრდენს და ასევე გრძელი ოგოვანი აპარატის გამო ხდება პირველი თითი, რადგანაც გრძელი ოგები აქვს და ტონუს დაქვეითებულია, პირველი თითი გადაადგილება ხდება და ქვიამოვარდნილობა ვითარდება. ქვიამოვარ. ეს მე ავიწროებს სხვა სახსრებს და 1000 სხვადასხვა კონტრაქტურა და მოხრითი დეფორმაციები ვითარდება. ამიტომ ეს გახლავთ ჩვენ ვეძახით ხალიქს ვალგუს, ანუ ხდება დეფორმაცია ამ პირველი თითის და ქვიამოვარდნილობ, რა თქმა უნდა, შემდეგ ამაზე აუცილებლად ვითარდება ოსტეოართროზი, აუცილებლად. ქალოტანა ქეთევან, ჩვენ მე გამიგია რომ თქვათ აი ესეთი ადამიანები ძალიან დიდი პრობლემის წინაშე დგანან, არამხოლოდ იმიტომ რომ არ არის კარგი ესეთი დეფორმირებული ფეხი ქონდეს, ეს ყველაფერში უშლის, ამასთანავე უშლის ფეხსაცმლის შერჩევაშიც, ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი, ვისაც ძალიან უჭირს ფეხსაცმლის შერჩევა ამის გამო და მიმართავენ ოპერაციას. აი ამის შესახებ რა ვთქვით, როდის არის უკვე საჭირო და აუცილებელი ქირურგიული ჩარევა? ოპერაცია არის უკვე შორწასულ შემთხვევაში, როცა დეფორმაცია ისეთია, რომ მართლა შეუძლებელია და სხვა თითები ზარალდება. მანამდე მე მინდა ურჩიო ავადმყოფებს და ადამიანებს, რომ შეეცადონ, მოახდინონ დროზე დიაგნოსტირება ბრტყელი ტერფის, არიარონ, ეხა ძალიან მოდაშია ახალგაზრდებშიც ეგრეთ წოდებული დაბალი ბალეტკები და ყველა მასიურად მოსწონთა ეს ფეხსაცმლები. შეიძლება ჩავისვათ? ხო, არა, იმიტომ რომ არც მამაკაცებს არ ურჩევ, იმიტომ რომ ისინი კიდე უფრო უწყობენ ხელს ბრტყელი ტერფის გაღრმავებას და ცხადია, ეს ბრტყელი ტერფის პრობლემა თვითონ გენეტიკურია და არ არის ეს პათოლოგია, იმიტომ რომ როცა ადამიანს ეტყვით თქვენ ბრტყელი ტერფი, ვაიმე რას ლაპარაკობთ ქალბატონო, ეს არ არის პრობლემა, ეს მისი ფიზიოლოგია ჩვეულებრივ თავარია, ის რაც ხდება შემდეგ შედეგად არასწორად, იმიტომ რომ თაღი ორი უნიკალური, რომელიც არ აქვს ადამიანს, დარღვეულია მისი ვერტიკალური ღერძი, ხერხემალი, მენჯბარწაყი და ცხადია ხდება არასწორი სტატიკური ქმედება. აქედან გამომდინარე ჩვენ თავიდან უნდა ავიცილოთ, ეს ფიზიოლოგია, მაგრამ შემდგომი დაავადების განვითარება იგივე ოსტეოართროზი, რათა თავიდან ავიცილოთ სწორი ფეხსაცმელი. სასურველია 3-4, არ ძალიან მაღალი, არ ძუძირო, 3-4 სანტიმეტრის და ის უბრალოდ, როცა ესეთი პირველი თითის დეფორმაცია, აი აღვირიანი ფეხსახში მაინც, როცა თავისუფალი დრო გაქვთ და ცოტა დახრილი ფეხსაცმელი, რომ ხელოვნურად წარმოქმნათ თაღი, როგორც განივი, ასე სიგრძივი, რომ მოვატყუოთ, ასე ვთქვათ, ორგანიზმი, რომ ჩვენ ბრტყელი ტერფი არ აგვა. ქალოტონ ქეთევან, ასაკს თუ აქვს აი გენეტიკური ფაქტორის გარდა მნიშვნელობა დაავადების შემთხვევაში? აქ შემიძლია გითხრათ რისკ ფაქტორებს და ასაკიც. რა თქმა უნდა, თვითონ მე არ მისაუბრია, არსებობს პირველადი და მეორადი ოსტეოართროზი. პირველადი ოსტეოართროზი ვითარდება სრულიად ჯანსაღ ხრტილზე და ზუსტად იოგოვანი აპარატის თავისებურება განაპირობებს პირველად ოსტეოართროს, როცა უკვე გრძელი იოგოვანი აპარატია და იგი უფრო ლიბერალურია, უფრო თავისუფალ მოძრაობას ანიჭებს სახსარში შემავალძლებს და მიკროტრამვების ალბათობას დიდია. აი სახსრები მიხმაურებს, ეს უკვე ფაქტორი მიჭრიალებს, რომ უკვე მართლა აი ეს არის მიკროტრამვები, რომ უშვებს თავისუფლად ეს იოგოვანი აპარატი და ხრტილის დეფორმაციაც კონგრუენტულობა ირღვევა, პირისპირ უნდა იდგეს სახსრი ზედაპირები და კონგრუენტულობა ირღვევა და ცხადია დეფორმაცია ვითარდება, დეგენერაცია ხრტილის. ხოლო რაც შეეხება მეორად ოსტეოართროს, აქ უკვე იგი შეიძლება განვითარდეს უკვე დაავადება გადატანილ სახსრებს, იგივე ჩემ რევმატოლოგიურ ანთებით პრობლემების მქონე ადამიანების მეორადი დაავადება, ეს იქნება რევმატოიდული ართრიტი, ფსორიაზული ართრიტი, ანკილოზებელი სპონდილოართრიტი, იგივე პოდაგრული ართრიტი, რეაქტიული ართრიტები და ასე შემდეგ.
და ტრავმა. ტრავმის შემდეგ აუცი თითქმის ყოველთვის ვითარდება ოსტეოართროზი. Და რისკ ფაქტორები გახლავთ: ჭარბი წონა, ასაკოვანი უკვე ადინამე, ჩვენ ისე აქტიურები არ ავართ უკვე 40 წლის შემდეგ, როგორც პატარა ბავშვები, რომლებიც ისედაც ავარჯიშებენ იოგოვან აპარატს და ეს ცხოვრების ადინამიური წესი ქმნის იოგების აპარატის სისუსტეს წარმოშობს, ტონუს დაქვეითებს და ამიტომ მთელი მსოფლიო ვარჯიშობს და პრევენციას აკეთებს, ვიდრე წამლები და მკურნალობაში დახარჯოს დინამიკა. ვარჯიში ეს არის იოგოვანი აპარატის ტონუსის შემანარჩუნებელი, რომელიც შემდგომში უზრუნველყოფს ჩანსაღი სახსრების არსებობას. რისი ტენდენციაც ბოლო დროს ალბათ მაინც შეიმჩნევა. არა თქვათ ისე ფართოდ მიმართავენ ამას. ძალიან სასურველია. ბევრი ახლა ფიტნეს დარბაზებია, უამრავი რაღაც საციამოვნო აი სასაბა არის ადგილები, სადაც სასიამოვნო გრძნობ თავს. და მოდაშია რაც თავარია თბილისში და მიხარია, რომ ეს მოდაშია უკვე ზუმბა ფიტნესი და ასე და მომწონს ეს ყველაფერი, რომ ეს დინამიკაში არიან და ახალგაზრდობები არა მარტო რევმატული კუთხით, არამედ ფსიქოლოგიურად სარეაბილიტაციო და სარეკრეაციო არის. ქალბატონო ქეთევან, მე ერთი საკითხი მინდა, შევეხო. როდესაც ადამიანს აი ამინდის ცვლილებებთან ერთად დაკავშირებით აქვს ტკივილები სახსრის, რომელიმე ვთქვათ, ან კიდურზე, ხელის, ფეხის. აი ბავშვობ მე პირადად მქონდა ბავშვობის ასაკში და მე უკვე გამიარა. ესეთი ადამიანები არიან ბარომეტრები. მათ არა მარტო უკვე ცუდა ამინდში, არამედ იციან, როდი შეიძლება ამიტომ ტენიანობა იცვლება და მათი შემაერთებელი ქსოვილი მძიმდება ეგეთ გარემოში და ცხადია ნერვულ დაბოლოებებზე ხდება ზეწოლა, თითქოს მასა დიდდება ამ დროს და ხდება ესეთი მგრძნობელობის და ზუსტად გრძელი იოგოვანი აპარატის მქონე ადამიანები არიან მგრძნობი, რამეთუ მათი მასა შემაერთებელი ქსოვილისა უფრო დიდია და ისინი თითქოს და ტენიანობის მიკროკლიმატი შეცვლის დროს ეს ფართოვდებიან და ნერვული დაბოლოებების გაღიზიანებას იწვევენ. მაგრამ მე ხშირად მეუბნებიან ექიმო, ჩვენ რო დასავლეთში ვცხოვრობთ და იქ ტენიანობა და რევმატიზმები ამ დროს ეს არ არის. რევმატიზმებში მოისაზრება ყველა რევმატული დაავადება, რაც არასწორია. იგი მხოლოდ ინფექციური დაავადება და აზიანებს გულს და სხვა დაავადებას არ ეხება. მინდა უთხრა, რომ არანაირ საშიშროებას ეს კლიმატი მათ არ უქმნით, გარდა ცოტა დისკომფორტისა, რათა აღნიშნე მექანიზმი თქვი, რომ უბრალოდ შემერთებელი ქსოვილის მასა ამ დროს თითქოს და მძიმდება და ნერვულ დაბოლოებზე ზემოქმედება არის მომატებული. სხვა დისკომფორტი არციват სახსრებს მინდა ვთქვა და გაკაჟებულ ადამიანს არ ემუქრება არანაირი გაციება სახსრების. დიახ. ქალბატონო ქეთევან, რამდენად ეფექტურია ვთქვა პრეპარატული მკურნალობა და მე ხშირად უსამხოლო ექიმებს ამ შეკითხვას, ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, თქვენ ხშირად ხსენიათ ალბათ, რომ აი ჩემო მეზობელმა დალია და ისე კარგად არის, ეხა მას ურჩია და მისი რეკომენდაციით იწყებს მკურნალობას. ხო, ეს ძალიან გვაღიზიანებს ექიმებს. რამდენად სწორია ეს? არასწორია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამითი ექიმის შეურაცხყოფას აყენებს ჩვენი საზოგადოება. სამაგერად მეზობელს ცემს პატის. მეზობელს, აი ურჩია იმან, მოდის შენთან როგორც პროფესიონალთან, კლინიცისტთან და ნუ ეს რას ვიზამთ ახლა? თუმცა აქ მეორე კუთხეც არის, არა მხოლოდ ამ მიზეზით, არამედ ეკონომიკური მდგომარეობაც უნდა გავითვალისწინოთ. მიმართია გასაგებია, მაგრამ ეს სრულიად გამორიცხულია მეზობელი. როგორც თვითონ ძალიან ინდივიდუალურია და უამრავი სხვადასხვა 50-ზე მეტი სხვადასხვა რევმატული დაავადება და არ შეიძლება იდენტური დაავადება ჰქონდეს როგორც მეზობელს. ამიტომ აუცილებელია კომპლექსური თერაპია, როცა უკვე დაავადება რჩევები შეიძლება მივცეთ, დაავადება არ არის წარმოშობილი, თუმცა მოგეხსენებათ, რომ ამ პრობლემას, ამ იოგოვანი აპარატის პრობლემას აქვს საკმაოდ და ბავშვებში ძალიან ხშირია ეგრეთ წოდებული ზრდის ტკივილი. ბავშვი იცელქებს მთელი დღე ირბენს და ეგეთი იოგოვანი აპარატის მქონე ადამიანი ბავშვი უცბად ჩაეძინება დაღლილი ცელქობის შემდეგ და აღვიძებს ტკივილს. დედა
كيفا تدا كعيشة بولي أي شيء شو سايسة تدا وده بق سينام دولش راح تبا أي زد متى تدا ترتويسعان ختبام إس بيس دابولو ببي شيء شو بب مرتلا ختبا روماليت مكوا مصنع بندقاماريو بشين تواب تاريخ ما بدا تدا سيشيني دا خمش تبا رو إساري إغريت أدا بولي زرديست كيويلة بكويا تون تاري بدارا بروبلما روماليت دا كوشيرة بولي أمي تو باوشو بيسا سكيدان باوشو استويك نبا كاك أجا بولي دا ناورجيش إس مولنا أريك نبا ماس أريك نبا دا أمشون تخواشي فقط أورات نورما ستان أقوى كساكمة دا راچه خيبا تيرابيا سوكو أشن دقومشي تارمو شو بيلي أستيو أرتروزيس كورنا لبا أو تسولي با تون دا يقوز كومبلكسوري بيرواليكشي إكي ميروماليز دادگنز دا دادگين ديس راست أديا أري توارا كارتو لبا أري توارا سخصرشي كامونا جوني زيد متي أنت بيتي ما سوكو سخوام كورنا لبا جير دبا دا إبيتقب تانت أنت بيتي بربارا دا بيتو كورنا لبا سيميز دامي خبتو تراست أديا როგორი მიმდინარეობა და ასე შემდეგ ვეხმარებით ასევე რადგანაც ადამიანის სახსარით კი ადამიანის ფიზიოლოგია ისე მოწყობილი და მას სურს ეს სახსარი მოხაროს უძრავად იყოს რომელიც შემდეგ მოხრითი კონტრაქტურების განვითარებას გამოიწვევს ამიტომ ვიყენებთ მიორელაქსანტებს ადგილობრივ თერაპიას უშუალოდ შევდივარ სახსრის ღრუში რათა ეს სითხე ეს ევაკუაცია მოხდეს რომ იოლად მოვერიო დაავადებას და სხვადასხვა ფიზიოთერაპია, რეკომენდაციები, ადგილობრივი მალამოები და უკვე იმის და მიხედვით რა სტადია, ვეუბნებით რეაბილიტაციის რა სახეა. საწყის სტადიაზე ოსტეოართროზ ჭირდება, შეიძლება ნებისმიერი მოძრაობა, ცურვა და ასე შემდეგ, მაგრამ მეორე მესამე სტადიაზე უკვე შესაბამისად დაწოლილ ამ მდგომარე მდგომარეობას შესაბამის ვარჯის, რათა მიღებული შედეგი მკურნალობისა დიდხანს შევინარჩუნოთ, რათა არ მოხდეს პროგრესირება და გადა შემდგომ სტადიებს. კეთილი. ქალუტინო ქეთევან, მარილების ეგრეთ წოდებული მარილების თემას მინდა დავუბრუნდე ისევ. აი, როდესაც მესმის რომ ეს უფრო ასაკოვან პერიოდში იჩენს ხოლმე თავს, თუმცა გვაქვს შედარებით ნაადრევად ეს მარილების გამოვლენა. ესთეტიურად დამეთანხმებით არავის არ სიამოვნებს და ძალიანაც შესაძლოა ფსიქოლოგიური პრობლემებიც კი წარმოშოს ადამიანში, როდესაც ნაადრევ ასაკში აღმოაჩენს საკუთარ ხელზე, ფეხზე ეგრეთ წოდებულ მარილებს. გაზეთ თქვენი საუბრეთ. რა ხერხი შეიძლება, ანუ რა მეთოდი არსებობს იმისა, რომ აი აღმოიფხვრას ეს? აი, მე უკვე ვისაუბრე, რომ სასურველია, რომ თუ დაავადება ჯერ არ არის წარმოშობილი, აუცილებლად ლებათუნდა. არა, როცა უკვე სახელმწიფოდან გახულებული. მკურნალობა საჭირო, რომელიცაც ასევე ვისაუბრე, საჭირო იქნება კომპლექსური თერაპია და ისიც თქვი, რომ პრევენცია, შესაბამისი რეკომენდაციები, რათა არ მოხდეს მისი პროგრესირება და გადასვლა შემდგომ სტადიებზე. თერაპიის ფონზე მკურნალობა, ანუ ექვემდებარება. შემდეგ ეტაპზე არ გადადის, არ გადადის. ახლა იმ სტადიას უკან ვერავინ ვერ აბრუნებს უკან სტადიას. თუმცა ექსუდაცია და ანთებით, აი ლოკალურ ანთებას, რომელიც ამ არაანთებით დაავადებას ეს 100%-ით ჩაქრობა ხდება მისი, მაგრამ შემდგომი სტადიის ბლოკირება არის ექიმის მიზანდასახული ქმედების მიზანი. სწორედ ეს კითხეთ, ანუ გამოსულ რაღაც წამონაზრს არაფერი ეშველება. აი, მინდა კიდე ერთხელ მიუმართო ჩვენს მაყურებელს, რომ არანაირად არ შეიძლება მოდიან ჩემთან, მე მაშინვე ხვდები, რომ ეს კვანძები ნასრესია, იმიტომ რომ ასევე მეზობელი ურჩევს, რომ უნდა დაშალოს და როგორ დაშლის ამ ძვას და მეორადი სინოვიტები წარმოიშვება, რომლებიც კიდე აღრმავებს დეგენერაციას. ამიტომ ვეუბნები, არ სრისოთ ეს ხელი, არ გაუკეთოთ მასაჟი, არ შეიძლება. მხოლოდ ვარჯიში, რაც შეიძლება ხელის ტევნის საშუალებით გავაკეთოთ. ამიტომ თქვათ, ნუ დაუჯერებთ ირგვლივ ახლობლებს, რაშიც კომპეტენტურები ისინი არიან. დიახ, აი ჩვენ საუბარი დავიწყეთ ქალბატონ ქეთევანზე, თქვენ რომ აი ხრტილი ვახსენეთ, ხო, ხდება ამისი ცვეთა და ასე შემდეგ. აი შეიძლება იდიოტურ შეკითხვას ვა, მაგრამ გამდინარე იქიდან, რომ ძალიან წინ მიდის ყველაფერი სამყაროში დღეს, ხო, მათ შორის მედიცინაში ძალიან ბევრი ესეთი ძირეული გადატრიალება მოხდა. არის თუ არა თქვა ან ცდელობა, ან უკვე თუ არის რომელიმე განვითარებულ ქვეყანაში მიღწევა იმისა, რომ რაღაცნაირად მოხდეს აღდგენა აი ამ ხრტილისა, თქვათ, აი ხელოვნურად, იმიტომ რომ ბევრი რამე არსებობს და ამიტომ დავსვი შეკითხვა. საკმაოდ დიდი სპექტრია.
პრეპარატებისა, რომელიც შეიცავს ხრტილის შემადგენელ ნივთიერებებს, ქონდროიტინს, გლუკოზამის, რომელსაც ასევე ჩვენ უნიშნავთ პაციენტს, რომელიც მან პარალელურ რეჟიმში უნდა მიიღოს აღნიშნული პრეპარატები, რა თქმა უნდა, ჩაერთვება აღნიშნულ თერაპიაში, აღნიშნული ანტიანთებითი პრეპარატების შესაბამისად და რა თქმა უნდა, მოკვებავს ხრტილს, რათა არ, მაგრამ სავარაუდოდ ეს ისევ პროფილაქტიკურია და არა ძველი დაზიანებული ხრტილის აღდგენა. ყოველ შემთხვევაში აჩერებს პროცესს სხვა თერაპიასთან ერთად, რაც არ მოხდეს გაღრმავება აღნიშნული პროცესის. ხდება კვება ამის, რომ ქრონიკული ხასიათი აქვს აღნიშნული პრეპარატების მიღებას, რათა ხრტილის დეგენერაცია შეჩერდეს. დიახ. ქირურგიული ჩარევის დროს, თქვათ, აი სრულად ხდება აღმოფხვრა პრობლემისა და დაავადებისა, თუ შემდეგ აქაც საჭიროა თქო გარკვეული პერიოდი. ეხლა გეტყვით, ქირურგიული ძირითადად ჩარევები გვჭირდება ჩვენ მაშინ, როდესაც ხრტილის ისეთი დეგენერაცია, რომ აღნიშნული ხრტილის ნამცეცები, როგორც უცხო სხეულები, კალციფიკატების სახით ხვდება სახსრის ღრუში. ეს არის ძალიან უკვე მესამე, მეოთხე სტადიაზე ოსტეოართროზის, ძალიან შემაწუხებელია. ამ დროს უკვე დეფორმირებულია ფეხები არა ნებისმიერი სახსარი ამ დროს და ხრტილის ნამცეცი ქმნის უცხო სხეულის შეგრძნებას ხრტილში, მას ჩვენ უწოდებთ სახსრის თაგვებს. და ეს თაგვები გადაადგილდებიან სამწუხაროდ ამ სივრცეში, ხშირად არის სინოანთებითი სითხე და მეორადად კიდე აღიზიანებენ სინოვიურ გარს და კიდე აძლიერებენ ექსუდაციას. ამ შემთხვევაში ჩვენ ვთხოვთ პაციენტს, რომ ამჟამ ძლიერი დატვირთვა აქ წარმოუდგენელია, იმობილიზაციას უკეთებ, თქვათ, მუხში თუ ასამუხლებით, რომ აი ამ თაგვების გადაადგილებას ჩვენ ხელი შეუშალოთ, რათა მეორადი ანთებითი გამწოლება აი ამ შემთხვევაში ხშირად მიმართავენ ოპერაციულ თერაპიას, რათა მოახდინონ ევაკუაცია ეგრეთ წოდებული უცხო სხეულების სახსრის თაგვების. Ну, хшират ხდება ოსტეოფიტების მოკვეთაც, მაგრამ ეს პროცესი დინამიურია და გრძელდება, იმიტომ რომ დიახ. ქალბატონო ქეთევან, ჩვენს ტელემაყურებელს აინტერესებს იმ შემთხვევაში, როდესაც აი პოდაგრაზე ვისაუბრეთ, გაიკეთა ოპერაცია, ადამიანმა შესაძლოა თუ არა რაღაც პერიოდის მერე ისევ გაუჩნდეს ეს პრობლემა და თავიდან გახდეს თქვა საოპერაციო. პოდაგრა არა, მოდი შევთანხმდეთ, რომ ეს პოდაგრა არა. ეგრეთ წოდებული პოდაგრა, რაზეც ვისაუბრეთ. ეგრეთ წოდებული პოდაგრა, ანუ ქვეამოვარდნილი პირველი თითი ძალიან წარმატებულად აკეთებენ ჩვენი ორთოპედები ამ ოპერაციებს და მე რეციდივი, ხა თუ პაციენტი ისევ არ არის ყოველ ისევ საშინელი ფეხსაცმელით არ დადის, ისევ ცუდად არ იქცევა, როგორც ჩვენ ყოფიერებაშია, რეციდივი იშვიათად ვითარდება. დიახ. და ბოლო შეკითხვა, პრინციპში ალბათ ვეღარც მოვასწრებთ მეტი შეკითხვის დასმას. არ არის სასიამოვნო რამ ტკივილი, ხო, ყველამ ვიცდეხა და მეტნაკლებად ყველას რაღაცის ტკივილი განგვიცდია. თუმცა ის მეორე პრობლემაა, რატომ დროულად არ ვაკითხავთ ექიმს, მაინც და მაინც არ არის ეს კულტურა ჩვენში ჩამოყალიბებული, ხო, ვიდრე ძალიან არ გაგვიჭირდება, მანამდე არ მივაკითხავთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში ექიმს და ეს მეორე უფრო ართულებს შემდგომ კურნალობას. მაგრამ აი თავის მოტყუება გამოყუჩებლებით. რამდენად უფრო ართულებს სიტუაციას? აი რაღაცა პერიოდი მუდმივად სვამს ამ გამოყუჩებლებს და თითქოს აგვარებს პრობლემას, მაგრამ რეალურად პრობლემად რჩება. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ახლა დროებით მას უყუჩებს ამ დისკომფორტს, მაგრამ ეს ხო არ არის კომპლექსური თერაპია და პრობლემის სრულყოფილი გადაჭრა, ცხადია და გამოყუჩებლები არ არის ის ნივთიერება, რომელიც მას დაეხმარება, იმიტომ რომ ამ დაავადებას მართალია ეს არ არის ანთებითი დაავადება, მაგრამ მეორადი ანთებითი ცვლილებები მაინც ვითარდება ლოკალურად, რომელიც სისხლში არ ისახება და ეს ჩვენი ანტიანთებითი პრეპარატები, არასტეროიდული ანტიანთებითი პრეპარატები ზუსტად აწარმოებენ ანთების კომპონენტების შებოჭვას, ეგრეთ წოდებული პროსტაგლანდინების შებოჭვას, რომელიც ზუსტად არ აღრმავებს შემდგომ ანთებით პროცესს, ხოლო ტკივილდამაყუჩებელი ნივთიერებას ეს არ აქვს, ეს მოქმედება. ამიტომ მაინც ურჩევთ პაციენტებს, რომ მიმართოს ექიმს. დიდი მადლობა მედანინო, ჩვენ ასაკიდან გამდინარე, კი, ჯერჯერობით არ გვიჭრიალებ სახსრები, მაგრამ ისე აი მოწოწუნე ადამიანები უფრო გამარჯვებულები არიან, ეგოცენტრულები, ამიტომ ისინი უვლიან თავს, ვიდრე აი ვინც ბევრს იტანს, რაღაც ესეთი ტვირთი ადევს, ჯობია იყო ცოტა ეგო ცენტრული და მომთხოვნი, ხო, უფრო ოჯახში ვინც ესეთია, ის უფრო მოწესრიგებულია და მისი ჯანმრთელობაც უფრო მოწესრიგებულია. ამიტომ სასურველია, რომ ცოტა ვიყოთ ეს, მივხედოთ თავს, ვიყოთ ეგოცენტრულები და კლავნუ გადავყვებით, ჩვენ თავსაც მივხედოთ. ჩვენ თავსაც მივხედოთ. ყველას მივხედოთ და ჩვენ თავსაც.
كابوت أنا كتير أنا تعلم أقربلس كده بس عين ترسبس مسكابسي شكيت خاكس شو بياروبا بيستروس رتسات مي مرتمان كاوت كي واره بس تارتشا تسليست كي ولا بي أم تليت ليستا مت إسكان مبلو بشيو ده راس سورتشو دي تراوندا تو عاريس مغواري بدي بروبلما كده غاچ بيبريس كان ميتسي شيفيلي ده ما كده إيش عاري عاري ساشيشي شيفيلي إخلاقي بيدورالوري كاوت كي واره بيستروس إس ديس كومفورتي مغرام شيلوا ماست تويتون كوندا რაღაც კიდე პრობლემაც არ არის საშიში თანაც მართლა ემოციური ზემოქმედებაც ხდება აი ყოველს რჩება აი შენ იმიტომ ტკივა რო აი ეპიდურალური გაუტკივარება გაიკეთე რაღაცა იქ შეიძლება იყოს ცოტა ფსიქოლოგიური ზედებაც არ ამგონია ახლა რომ ექიმი რომელიც აკეთებს ესეთ გაუტკივარებას მან რაიმე ესეთ შეცდომა დაუშვას რომ იქ რამე დაზიანდეს ამიტომ ნუ შეეშინდება ქალბატონს თუ უნდა დარწმუნდეს ამაში მოგმართოს ჩვენ და დავაზუსტებთ რომ იქ არაფერი საშიშროება არ არის ძალიან დიდი მადლობა სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა ჩვენ დილეტანტები ვართ ხარდი ამ საკითხში და იმედია ესეთი შეკითხვები დავსვით რაც აინტერესებდა ბევრ ჯანმრთელ პაციენტს გისურვებთ მადლობთ და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენს ასევე ჯანმრთელობას გისურვებთ